ვანო, მერაბიშვილი თელავის რაიონის სოფელ კისისხევში სეტყვისგან დაზარალებულ გლეხებს შეხვდა. მერაბიშვილი მოსახლეობას დაჰპირდა, რომ განადგურებული ვენახისა და ხეხილის ბაღების, აღდგენით, ღონისძიებებში აკადემიკოსები ჩაერთვებიან. პრემიერის განცხადებით მალე სასუქის შეტანაც დაიწყება შეხვედრაზე. ვანო, მერაბიშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ ღონისძიებებზე, რომლებსაც ხელისუფლება კახეთის სოფლებში ვაზის გადარჩენის მიზნით გეგმავს. აკადემიის ხელმძღვანელობას. აქამდე ასეთი პრაქტიკა იყო, რომ ცალკე თავისთვის იყო სოფლის მეურნეობის აკადემია და ცალკე იყო თავისთვის გლეხობა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა რეგიონზე გადავანაწილოთ მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლები და ყველა რეგიონში 3-4 აკადემიკოსი იყოს ადგილზე და ადგილზე აზევდეს რეკომენდაციას გლეხს. კონდეს ამაზე დამატებითი ანაზღაურება, ღონისძიებები უნდა ჩატარდეს დამატებით, გამოკვება, მწვანე ოპერაციები, რომ წამოღებული ყვარტების დანორმება უნდა მოხდეს, შერჩევა საუკეთესოების და მათის და განვითარებაზე და ფიქრი და ზრუნვა. აი ეს არის ყველაფერი ძირითადი მიმართულებები, რამაც უნდა გამოასწოროს აღნიშნული ნარგავობა. პირდებიან, რა ვიცი, სასუქებს, რაღაცას, რომ გაძლიერდეს ვაზი და მივიღოთ უახლეს პერიოდში ისევ ის პრეზიდენტი მოსავალი, რასაც ვიღებდით. აბა შეიძლება რომ გექტარზე 8-10 ტონა ყურძენი მივიღო და ერთი მარცვალიც აღარ არის.